მოგესალმებით ჩემო თბილ მაყურებლებო, დაგიბრუნდით უკვე მორიგი ვიდეოთი. მოკლედ სანამ ვიდეო დაიწყება, ვასრულებთ გამოიწერეთ ჩემი ხელი და დალაიქეთ ეს ვიდეო. ახლა კი დავიწყოთ. მოკლედ მე დღეს წარმოგიდგენთ თუ როგორ გადმოვწეროთ და როგორ დავაყენოთ voice chat-ი ჩვენს ჯეტიაში, სამპში. ესე იგი ეს voice არის, ესე იგი როგორც ჯეტია ხუთში არის, ჩვეულებად ილაპარაკებთ სამშიდაც. არის ძალიან ადვილი. ჩვეულებად გადახვალთ აი ამ ლინკზე, ეს იქნება ამ ჩემი ვიდეოს აღწერილობაში. ეს ლინკი. ძალიან მაგარი არის. ეს ჩვეულებად ახლა გეტყვით რომ შეხვალთ სერვერზე, ჩვეულებად მაგალითად ახლა EDRP-ზე რომ შეხვალთ, დააწვევით B-ს, თვითონ დააწვევით B-ს და ჩვეულებრივად ესე იგი ილაპარაკებთ, დააწვევით B-ს და ილაპარაკებთ და ჩვეულებად დაუშვებთ მერე ხელს. მოკლედ და რო გადმოხვალთ აი აქ Yandex დისკზე, დავაწვევით downloads. დავალოდოთ ძალიან ცოტა ხანი უნდა უცებ განმოიწერება, მეგაბაიტი უნდა 1 2 3, ძალიან ბევრი არა, აი 1 16 მეგაბაიტი, ხო, ცოტა უნდა ძალიან, დაველოდებით. შემდეგ მეგობრებო, აი როგორც ხედავთ, აი ესეთი ის არის, ჩვეულებრივად დესკტოპზე ასეთი რამ ის იქნება. ჩვეულებრივად დააწვევით აი ამას. დავალოდოთ და შემდეგ ესე იგი უყურეთ რას ვაკეთებთ. ესე იგი, პირველ რიგში ჩვენ ვაჭერთ აი ამას, ესე იგი, ჯერ სამში უნდა დავაყენოთ ერთ-ერთი ვერსია. სამ ერთ-ერთს ვაწვევით. აი ამას პირველ მერე მეორეს ვაწვევით აქედან. ჯერ ვაყენებთ ამ ერთ-ერთ ვერსიას სამზე. აგრე, ხო და აქ browse ამას დავაჭერთ და აქ ავირჩევთ ესე იგი იმ პაპკას, როგორც წინა ვიდეოში ვახსენე, ეს არის ჯეტიას გამომწერა გასწავლეთ program files. იმ პაპკას ავირჩევთ, სადაც გვაქვს ჩვენ ჯეტია დაყენებული, აი აქ hot coffee და ჩვეულებრივად OK-ს მიცემთ და install. ჩვეულებრივად დაინსტალირებთ, ახლა მე აღარ დავაინსტალირებ, იმიტომ რომ უკვე დაინსტალირებული მაქვს. შემდეგ დავაწვევით მეორეს voices. დავაწვევით voices. შემდეგ next და აქ ავირჩევთ როგორც ყოველთვის იმ პაპკას, სადაც ჩვენ ჯეტია და OK-ს, შემდეგ next და install. ჩვეულებრივად დავაინსტალირებთ, არის ძალიან ადვილი. შემდეგ ჩვეულებრივად როგორც მე როგორც გასწავლეთ, ჩვეულებრივად შეხვალთ იმას თქვენ ესე იგი C local C დისკზე შეხვალთ, მოძებნით იმ პაპკას, სადაც გაქვთ თქვენ ჯეტია. შეხვალთ ჩვეულებრივად სამპში. ეს უკვე მე გახსნილი მაქვს. ასე ჩვეულებრივად შეხვალთ სამპში. და შემდეგ ჩვეულებრივად შეხვალთ სერვერზე, აი აქაც წერია უკვე, აქაც წერია რომ voice არის დაყენებული აქ genuine roleplay-ზედაც. როგორც ხედავთ, აქ არის voice დაყენებული ჩვეულებრივად შეხვალთ სერვერზე, დააწვევით თქვენს კლავიატურაზე B-ს და დაილაპარაკებთ და უშვებთ მე ჩვეულებრივად ძალიან ადვილი არის. მოკლედ მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი ახი და დალაიქეთ ვიდეო და თუ გინდათ რომ კიდე გადავიღო ესე იგი სამპზე ვიდეო და ასე შემდეგ. აუცილებლად მინდა რომ დაიფასოთ ჩემი შრომა. დალაიქეთ ისევ, გამოიწერეთ ახი და აბა ნახვამდის.